როგორ ფიქრობ, შენი ძილის რეჟიმი გავლენას ახდენს შენს სიცოცხლის ხანგრძლივობაზე? ძილის დეფიციტი ზრდის ინსულტის, დემენციის და დიაბეტის რისკებს. ზედმეტი ძილიც არ ვარგა. აბა რამდენი საათი უნდა გვეძინოს? ოპტიმალური ძილის რაოდენობა 8 საათია. ამ დროს ტვინი იწყებს გასუფთავებას, რაც ამცირებს კოგნიტური დარღვევების რისკებს. კოგნიტური აშლილობა, ანუ ფსიქიკური აშლილობის ერთ-ერთი ტიპი, რომელიც გავლენას ახდენს ჩვენს შემეცნებით შესაძლებლობებზე, რაც გვეხმარება შევასრულოთ ის ამოცანები, რომელთა შესრულებაც საჭიროა დღის მანძილზე. მაგრამ თუ 6 საათზე ნაკლები ან 9 საათზე მეტი გძინავს, შეიძლება მაინც საფრთხეს უქმნიდე შენს ჯანმრთელობას და აბების დალევა შეიძლება? მე არ გირჩევ. საძილე აბები ასოცირდება სიცოცხლის ხანგრძლივობის შემცირებასთან, მაგრამ კარგი ამბავი მაქვს. ძილის გაუმჯობესება ბუნებრივადაც შეიძლება. წაიკითხე ვიდეოს აღწერა. გინდა იყო უფრო ენერგიული, უფრო ჯანმრთელი და გონებრივად უფრო ძლიერი, მაშინ გაუმჯობესე შენი ძილი. და შენ რამდენი საათი გძინავს? დაწერე კომენტარებში.